ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს აჭარის ორგანიზაციას აღმასრულებელი მდივანი თვის ბოლოს ეყოლება. აღნიშნულ თანამდებობაზე ხუთი კანდიდატი განიხილება, მათ შორისა ირაკლი მიქელაძე და ლევან ტარიელაძე. ლაშა სირაბიძე ირწმუნება, რომ რებრენდინგი და კანდიდატების შერჩევა პარტიის აქტივთან კონსულტაციით ხდება. ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე ბათუმის საკრებულოში აცხადებს, რომ პარტია ბათუმის, ქობულეთისა და ხელვაჩაურის ოფისებისათვის ფარც ისევ ეძებს, თუმცა თეიმურას თურმაინძის თქმით, როცა ოფისის მეპატრონე იგებს, რომ შენობა ქართული ოცნებისთვის ჭირდებათ, ქირის საფასურს ზრდის, რაც ოფისის დაქირავებას აჭიანურებს. Rebranding არის ცოცხალი ორგანიზმი, ეს არის პროცესი, რომელიც არის ხანგრძლივი. Ესე უცებ გადაწყვეტილების მიღება, ეს იქნება პარტიისათვის ცუდად მანიშნებელი და მე ვფიქრობ, რომ პოზიცია ზუსტად არის შერჩეული და ზუსტად მიმდინარეობს ეს პროცესები. პიროვნებები არის წარდგენილი ცენტრალურ ოფისში, სადაც მიდის მათი განხილვა. Და რამდენი კანდიდატი არის ამ ეტაპზე და ბათუმის მე როგორც მაქვს ინფორმაცია, დღესდღეობით არის ხუთი კანდიდატი. ვინ არის შეიძლება რამდენი მეტაპზე? ერთ-ერთი არის ირაკლი მიქელაძე, ერთ-ერთი არის ლევან ტარიელაძე და ნუ კიდევ სამი კანდიდატია. მიდი შესწავლა ყველა იმ ადამიანის, ყველა აქტიური პარტიის წევრის, ეს ყველა ნორმალურ, ვთქვათ, ნორმალურ ევროპულ, ნორმალურ თანამედროვე პარტიაში ეგრე არის და ეგრე ხდება. მინი არის ყველა პარტიის წევრის შესწავლა, მათ აქტივობებზია დამოკიდებული რეალურად თუ ვინ იქნება აღმასრულებელი მდივანი. როცა გებულობენ, აქ უნდა იყოს ქართული ოცნების ოფისი, ძალიან ბევრი ვთქვათ, ფას ზრდის, ანუ ვიღაცებს გონიათ, რომ რატომღაც უფრო რეალ არა რეალური ფასი უნდა გადავიხადოთ.